გამარჯობა. მინდა დღევანდელი ლაივი ჩავწერო კოცების მიერ უკანასკნელ პერიოდში განსაკუთრებით აგრესიულ ეგრეთ წოდებულ დაკავებზე არინდობენ არავის რა. მიადგნენ ყველას საკუთარსაც, ასე თუ შეიძლება ითქვას, მაგათთვის საკუთარი რას ნიშნავს საერთოდ გასაგები. საკითხი არ არის, ეს კიდე უნდა გამოვირკვიოთ ალბათ. იმიტომ რომ ეს ხალხი სადაც ჭამს, იქვე ჯვამს დიდი ხანია. და ნაცებს ხან კოლაბორაციაში იმყოფებიან, ხან კოჰაბიტაციაში ვერ გავიგე ბოლომდე რა ქვია მაგათ ურთიერთობას, მაგრამ იმათ რომ ურტყამენ გასაგები არის ეს. უბრალოდ არ დარჩა არც ერთი ხაზი, სადაც არ შევიდნენ ბოლომდე და არ მიაჭირეს და ამითი ანახებენ, ამ ძალით დემონსტრირებენ იმას, რომ არა ვარ ჩვენ ბიძია არც ასლან აბაშიძე, არა ვარ ჩვენ არც ედვარდა შევარდნაძე, ცვალა გვაქვს და ვატრაკებთ. და ვატრაკებთ ბოლომდე და თუ გაქვთ ბიძია თქვენ სხვა საშუალება იმისი, რომ თქვენ აჯობოთ ამ ძალას, მოდით და გადაგვაგდეთ ძალით, თუ არა სხვანაირად ჩვენთან არ გავა. აი ეს არის ნარატივი მაგათი ეგრეთ წოდებული ქმედებების მაგათი ამოძახილი ეს არის იმ ეგრეთ წოდებული დაკავებების და სხვანაირად ეხლა ამას ვერც გაიგებ და ვერც ახსნი და არც ახსნა არ აქვს ამას და არც სხვანაირი გაგება არ აქვს შემოკარგებო ამას. მაგრამ რა თქმა უნდა ამ ყველაფერში ძალიან იდიოტურ ლაფსუსებს უშვებენ სამართლებრივად სახელმწიფოებრივად ამათ ქმედებას როგორც წინა ხელისუფლებებისას რა თქმა უნდა ნაკლებად აქვს საფუძველი ნებისმიერი სახელმწიფოსი და ხელისუფლების მით უმეტეს ლეგიტიმურის, მაგრამ ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი იმას, ვერასდროს აი მთელი ჩემი შეგნებული არსებით სააკაშვილის და მისი კრიმინალური დაჯგუფების წინააღმდეგი ვარ, მაგრამ აი ამ ქოცებმა გააკეთეს იმდენი, აი ხა ბოლოს რო უყურებდი რა, რაღაცა ბრალს რო უყენებენ ბიჭო სააკაშვილს და რისთვის რაღაცა პინგვინთან ჯერ დაუძახებია ციხიდან რომ პინგვინთან სელფი უნდა გააკეთოსო ქართველმა ერმავ და ამაზე რო ბრალს უყენებენ ციხეში იმჯდო საკითხავია ეგ ციხეში ზის თუ არა საერთოდ ის რა ფორმაა რაშიც ეს ზის მაგას განვიხილავ ეხლავე მაგრამ როგორ უხერხულობაში ვარდება მთელი სახელმწიფო რომელიც ქოცების ხელშია რა და ის იქედან რასაც ეუბნება ჯერ რა გახდა ეს რომ რაღაცა ვივა მედში როგორ გითხრათ ყოლბაში მოთავსებული ყავთ ეს იდიოტი ნაცვლად იმისი რომ ციხეში იჯდეს იმ პირობებში უნდა იჯდეს იქ სააკაშვილი როგორც იქ ხალხს ამყოფებდა და როგორ პირობებშიც ამყოფებდა ხალხს ახლა მაგას მე აქ არ გამსჭი წადით და შეეკითხეთ თითქმის ყოველი მეხუთე საქართველოში ციხე გამოვლილი იყო მაგის პერიოდში და შეეკითხეთ თუ ვიღაცის ძმა ახლობელი ბიძაშვილი მამა დედა იქ არ მჯდარა ხო ვიღაცის უახლოესი ნათესავი მაინც იქნებოდა იქ და როგორ იყო და რანაირად იყო და როგორ ხვდებოდა იქ ხალხი მან კიდე სხვა თემაა და ამათ ეს მოთავსებული ყავთ ყოლბაში ბიჭო და ბრალს უყენებენ იმითი სკაიპით ვითომ არ შეიძლება სააკაშვილის ოთახში შევიდეს პროკურორი და წარუდგინოს ბრალი არა სკაიპით უნდა რომ მე ჩაწეროს და აგერ გვანახოს და რამხელა კომიკურ სიტუაციაში ვარდება მთელი საზოგადოება და სახელმწიფო უპირველეს ყოვლისა რომ აი ესეთ მარაზმს უყურებს და თქვენ ბრალი წარგედგინა და რას ფიქრობდით ამაში როცა თქვენ გაით იმასქენით განაცხადეთ რომ ქართველმა ერმა როგორც ასადის რეჟიმის იმაში ასევე ივანიშვილთან უნდა ნახოს ზვიგენის სელფი პროკურორი აკეთებს ამ განცხადებას კაცო და ეუბნება კაიო მეცოდებიო რა დღეში ჩაგაგდო ივანიშვილმაო ვერასოდეს ვიფიქრებდი ამას რომ მე და სააკაშვილს ერთი აზრი გვექნებოდა ამ კონკრეტულ სიუჟეტთან დაკავშირებით რა ვეთანხმები აბსოლუტურად ვეთანხმები ზუსტად იმ დღეში ჩააგდო ივანიშვილმა ხელისუფლება
და პროკურატურა როგორ დღეშიც ყავდა თვითონ ჩაგდებული და ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ როდესაც რეჟიმები იცვლება, ამითი დემოკრატია არ კეთდება, არ ჯანსაღდება და ამითი საზოგადოებას არაფერი არ ადგება უკეთესობისკენ. ეს არის რეალობა. ჯერ ერთი გინახიათ ესეთი მოცემულობა, აი ვერ მანახებთ რა, ქვეყანას ვერ მანახებთ. ვერც ავტოკრატიულს, ვერც დემოკრატიულს, ვერც აბსოლუტურ მონარქიას. კიდე რა ვიცი, რამდენი მოწყობის სახელმწიფოები არსებობს. გამოდით და მანახეთ ვინმე, სადაც პატიმარი ზის ასე იხდის სასჯელს, ეგრეთ წოდებული კურნალობის თუ სავანტყოფოს შირმის ქვეშ, როგორც სააკაშვილი და მარჯვენა გვერდზე აქვს Facebook-ი და განცხადებებს აკეთებს Facebook-ზე და თუ არ ვიცი როგორ ხდება ეს მე საერთოდ წარმოდგენა არ მაქვს. ზოგადად ადამიანი, როდესაც ციხეში ხარ და შენი სტატუსი იცვლება შენი მდგომარეობაც და სოციალური სტატუსიც. პატიმარს არ აქვს ის უფლებები, რაც აქვს თავისუფალ ადამიანს. და ეს განასხვავებს ზუსტად პატიმრობას ადამიანის თავისუფალი მდგომარეობისგან. და მე ვეკითხები ახლა ამ კოცებს, ამ ხროვას ვეკითხები. რა განსხვავებაა დღეს თავისუფალ ადამიანსა და მიხეილ სააკაშვილის სტატუსს შორის? არანაირი. ტიპი დაჭერილი ყავთ. ტიპი ვითომ დაჭერილი ყავთ. და ციხეში მყოფი იქედან უკეთებს რევოლუციას, კოცებს და აბრუნებს. როგორი იდიოტიზმია ეს. კოცებს რომ არ ჭირდებოდეთ დღეს სააკაშვილი რამე განცხადებებს გააკეთებს, ვერ გააკეთებს. ვერანაირ განცხადებებს სააკაშვილი ვერ გააკეთებს. კოცებს ჭირდებათ დღეს სააკაშვილი აი ესეთ მდგომარეობაში განცხადებებს რო აკეთებს. კოცებს ეს ძალიან ჭირდებათ და ძალიან აწყობთ. ეს არის სიმართლე. აბა სხვა პატიმარი რატო ვერ აკეთებს განცხადებებს? რა არ უნდათ? რა სურვილი არა აქვთ? ვინ აძლევს მათ ამის უფლებას? არავინ. აბა სააკაშვილს რატო აძლევენ ამის უფლებას? და როგორ აძლევენ და როგორ აკეთებს ამას? როგორ? ციხის რეჟიმს ჯობია? კანონს ჯობია? არა ხო? აბა რაშია საქმე? რასთან გვაქვს შეხება? რასთან გვაქვს საქმე? საქმე გვაქვს იმასთან, რომ არის ძალიან ბინძური თამაშები. აი ეს პუგალა, რომელიც თავისი არსით ერთი და იგივე არის, როგორც ბიძინა ივანიშვილი. ახლა ნოდარ მელაძის გადაცემები, ვითომ გადაცემები, რომელშიდაც როგორ არის სიმართლე რო ტომარაში ყავთ და მოუშვებენ ამ სიმართლეს და უშვებენ რა ნელ-ნელაზევით. და აბა მიხეილ სააკაშვილმაც დრო არის უკვე ილაპარაკოს და რაღაცა იდიოტობები და ეხლა გაახსენდათ რომ ბიძინა ივანიშვილი რუსეთიდან წამოსული ტიპი არის რა. რუსეთიდან წამოვიდა ხო? რუსეთიდან წამოვიდა ბიძინა ივანიშვილი და აქამდე ეს არ იცოდნენ რა და განსაკუთრებით თურმე მაშინ არ იცოდნენ. როდესაც რუსეთიდან მოდიოდა, როდესაც ბიძინა ივანიშვილი სააკაშვილის კამპანიებს აფინანსებდა. ის ბიძინა ივანიშვილი, რომელიც თავის დროზე თურმე ლებედის კამპანიებს საარჩევნოსას აფინანსებდა. და თურმე ახლა ახსენდებათ, რომ თურმე სააკაშვილი დამფინანსებელი ივანიშვილი პუტინის კამპანიებსაც აფინანსებდა. მაშინ, როდესაც აფინანსებდა სააკაშვილის ეგრეთ წოდებულ კამპანიებს ნაომარ საქართველოში რუსეთთან. აი მაშინ კითხვები არ ქონდათ, არ იცოდა თურმე სააკაშვილმა, რომ ის ფული, რომლითაც ივანიშვილი მის
საარჩევნო კამპანიებს აფინანსებდა, რომ პუტინის მიცემული რუსეთიდან იყო და უშუალოდ პუტინის მიცემული იყო. საცოდავი სააკაშვილი, რომლის ბიძაც არის კგბ-ს გენერალი, არ იცოდა ეს ამბავია. და საცოდავმა ხოშტარიამ არ იცოდა თურმე ის, რომ რუსული დაზვერვის სამსახურიდან ღებულობდნენ ეგენი ფულს, ეს საცოდავები ესენი. აუ, როგორ მეწოდებიან, როგორი გაუთვითცნობიერებლები ყოფილან ესენი. ხომ არ განვანათლოთ თურმე როგორ ახდენს რუსეთი თავისი ინტერესების დაცვას, თუნდაც პოლიტიკური დაზვერვის სამსახურით და მერე ფულის მიცემას, კომპრომეტირებას, ხო არ ვასწავლოთ ეს კგბ-ს გენერლის ნათესავ სააკაშვილს და უშუალოდ კგბ-ს ჯარში ნამსახურ სააკაშვილს ეს. ხო არ აუხსნათ ეს? აჰა. და ეხლა რა უნდა ილაპარაკოს სააკაშვილმა ციხიდან? შეხვედრები რო ქონდა შავნაბადაზე და იმის იქეთ და რამდენადმე ალაპარაკობთ ბიჭო. და თქვენ აგაქვთ ერთმანეთში სწორი დამოკიდებულება, თქვენ ერთმანეთში არც ბრძოლა არ აგაქვთ სწორი, არც დამოკიდებულება საიდან გექნებათ სწორი. თქვენ ერთმანეთში სინამდვილე ერთადერთი რაც ვერ გაიყავით, თქვენ ეს ვერ გაიყავით ძალაუფლება. ქვეყანა პატარა არის. ამ ქვეყანას დედა აღარ აღავს. და ეს ამბავი სიმართლე უნდა ითქვას, ბიძინა ივანიშვილიდან არ დაწყებულა ეს ისტორია. იმიტომ რომ სინამდვილეში მოღალატეობრივმა სააკაშვილის ხელისუფლებამ, ეს სიმართლე რაც არის, ძალიან კარგად იცოდა ის ფული როღებულობდა ბიძინა ივანიშვილისგან. ვისი იყო, რუსების რო იყო და სწორედ აიღორა ის ფული, როდესაც ძალაუფლება მოიგდო ხელში, მთელი ენერგეტიკა მიტო გადასცა რუსებს. და დღეს ქართული ენერგეტიკა 100%-ით რუსების ხელშია. და ეს არ გაუკეთებია ბიძინა ივანიშვილს. ბიძინა ივანიშვილი არ იყო მაშინ ხელისუფლებაში. ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა შუამავლის როლი, რაც ძალიან კარგად გამოსდის და აკეთებს ამ საქმეს იდეალურად. და შედეგი აგერ არის სახეზე. სააკაშვილმა გადაუფორმა ჩვენ სტრატეგიულ მოწინააღმდეგეს ნაციონალური სიმდიდრეები. და დღეს ახლა ესენი ერთმანეთს თითქოს შეცვლიან და თითქოს ქვეყნისთვის უკეთეს გააკეთებენ. მარაზმია, სრული მარაზმი, ერთმანეთს ქოლავენ, მე ამ პროცესს მივესალმები. მე ერთადერთი რასაც არ მივესალმები, ეს არის ის, რომ იმდენად აბსურდულად აკეთებენ ამას და აკეთებენ ამას სახელმწიფო სახელის გამოყენებით. აი ამას არ მივესალმები. თუ დანარჩენს რატომ არა? დაუხოციათ ერთმანეთი მისი დედავატირე. ცუდი რა ხდება ერთმანეთს თუ მოსპობენ. იმას, რასაც ჩვენ ვერასოდეს ვერ გავაკეთებთ, გაუკეთებენ ერთმანეთს. და კონდეთ კაცო ღმერთის შეწევნაც ერთმანეთის მოსპობაში. თუ შეიძლება ღმერთი ასეთ საქმეში ტრიალებდეს. იმიტომ რომ ახლა საპატრიარქო რო ხმას არიღებს არეული როა მონასტერი და რაღაცა ეს ცალკე განხილვის თემა არის, იქ რა უბედურებებიც მიდის. უბრალოდ ახლა დღეს მაგაზე არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეგენი ერთმანეთს რო უძახიან მამაო მასე, მამაო მისე, ხელი მიჯიკა, ხელი მკრა, რაღაცა სისულელეები რო ხდება ეს პოლიტიკურ ნიადაგზე დაწყებული სიმახინჯე, სადაც უნდათ რომ აი ქართული ეკლესია გააბა ამ მახეში, იქეთ ამხარესაც და აქეთ ამხარესაც ყოფნა ადამიანებმა. ეს არის ცუდი. რომ ამათი ბრძოლები ქვეყანაში ანგრევს ყველაფერს, რაც ერმა მოიტანა რა და რაც ეროვნული. აი ეგ არის ცუდი, მე ამაზე მკივა გულთვარ განა იმაზე, ახლა ესენი ერთმანეთს რო კლავენ და ხოცავენ და კიდე დახოცავენ, კიდე ბევრს დაიჭერენ. კიდე ბევრს დაიჭერენ ხალხო. სრული ნიჰილიზმით ვამბობ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ახლა როგორ შეიძლება შეხედო შინაგან საქმეთა მინისტრს სერიოზული თვალებით, რომელიც არის სააკაშვილის დროს პოლიტიკური სადამსჯელო ქვედანაყოფის ხელმძღვანელი, რომელიც პირდაპირ მზად არის გააკეთოს ადგილზე ეგრეთ წოდებული დასჯა
ნებისმიერი ადამიანის ვინც ხმას ამოიღებს მის წინააღმდეგ. აი რაც გააკეთა ხა უცხიან კოცი მანჩო გიორგობიან ქონდა ასეთი შეხედულება. უნდოდა რომ ქონოდა ესეთი შეხედულება ადამიანს. და იმას მისი პირადი ტრაგედია ქონდა იმ ქალს. შვილ გარდაცვლილ დედას. მე ასეთი რაღაცა არ მინახია მაგის დედავატირე. ჯერ რომელსა გაქვთ ბიჭო მაგის ყვერები. ამოიღოთ ხმა და თქვათ რომ აი თუ გინდა კოცი იყოთ. მით უმეტეს თუ კოცი ხართ. კოცები ხო საერთოდ მონები ხართ რა. და ესეთი გაგება გაქვთ. ხო შეიძლებაო მონა არ შეიძლება იყოს თავისუფალიო გეთანხმებით რა, მაგრამ მონებში ხო შეიძლება იყოს ყველაზე მეტი თავისუფალიო. აი ეგეთი ტიპები ხართ თქვენ. მონებში ყველაზე მეტი თავისუფლების მიღწევა რო გინდათ. მაგრამ თქვენ მონებში ყველაზე მეტი თავისუფალო ადამიანები ერთი გაბედეთ და ამოიღეთ ხმა და გააკეთეთ ის რაც ამ ქალმა გააკეთა, ხო? შინაგან საქმეთა მინისტრს უთხრა რომ გიტირებ დედას. გაბედავთ, ვერ გაბედავთ. მეორე დღეს დაიჭირეს. და დაიჭირეს ვისი დახმარებით? დაიჭირეს არაქართველი ტიპის აგენტის პროვოცირებით. და როგორც კი ხმა ამოვიღეთ იმაზე რომ აქ რაღაცა ისი არ არის როგორც უნდა იყოს ხო ბოლომდე არ ამბობს ამას შინაგან საქმეთა სამინისტრო პროცესი დახურეს რატო ხურავ ჩვეულებრივ თუ ხულიგნობის თუ იმის ჯგუფური ძალადობის საქმე არის და ამძიმებთ მუხს რატო ხურავთ რა ეს ხო არ არის სახელმწიფო საქმე ხო არ არის ეს ბიძია სახელმწიფო საქმე პროცესი რატო დახურეთ კოცებს ვეუბნები თუ ყოფილი კოცი თუ როგორც გიყვართ თქმა ეგ მანჩო გიორგობიანი რომ დაიჭირეთ იქ და გასაჯაროეთ თქვენ ხო გამჭირვალე დემოკრატიული ხელისუფლება ხართ ბიჭო სააკაშვილის ეგერ განცხადებებს აკეთებიებთ ციხიდან გიკეთებთ თურმე სახელმწიფო გადატრიალებას და ერთი ქალი შეგეშინდათ არა მე რა არ მესმის იცი როგორ შეიძლება აღმოჩნდა კოცებისთვის და ნაცებისთვისაც ერთდროულად მიუღებელი აი როდესაც ეს ხდება რაც არ უნდა პოლიტიკური პოზიციის მქონე იყოს ადამიანი იქ თვლი რომ ესე იგი ეს ადამიანი სწორი ადამიანია გამიგე პროვოკაცია ყოფილი კუდის ქვეგანყოფილების უпросто დღევანდელ შინაგან საქმეთა მინისტრს იდეალურად რო შეუძლია და შეიძლება მე ეს მესმის და ვეთანხმები ამაში რომ ამას გააკეთებს ის ხუთიანზე და გააკეთა კიდევაც დღეს ეს ვიღაც ცისთვის შეიძლება მანჩო გიორგობიანის წინააღმდეგ გაკეთდა, ხვალ ეს მისი შვილის, მისი ახლობლის წინააღმდეგ გაკეთდება. ზეგდამაზეგ მოგიტანენ იარაღს და დაგიდებენ და ჩაგიდებენ, როგორც გააკეთეს ჯერ მარაზმი, ბიჭო, რაღაცა. დავიჭერეთ ჯგუფი. აუ, რაღაცა საოცრება ჯგუფი, მოძალადეთა ჯგუფი დაუჭერიათ თურმე. ჯერ ერთი შეიძლება დიდად არ მეხატება გულზე, აი ეს ქალბატონი ჩარკვიანი. მაგრამ ფაქტია რა. იმისი ძმიშვილი დაიჭირეს. ცნობილი მომღერლის შვილი როა რა. ხო და ნახა დაიჭირეს და ეთყობა ასიამოვნეს, რომ აი გავჩხირეთ. აგერ იყო თემაში ერთი გასროლით 10 კურდღელი მოვკალეთ, ხა როგორც იციან რა, კუდის და სოდის სტილში ეს რა, ყველაფერი. ჯერეთი კიდე ერთხელ ვიტყვი რა, დაჭერასა და ადამიანი რომ მიხვალ და ჩაბარდები, მაგაშორი ძალიან დიდი სხვაობა არის. რაღაც თვითონ მივიდა და ჩაბარდა რა. და მისი მეგობრის დედა იყო ეს ქალბატონი გიორგობიანი და მივიდა და მისი შეურაცხყოფის გულისთვის შეიძლება ხელიც გაიქნია და ვენაცვალი ჯიგარში თუ გაიქნია ის ხელი. მაგრამ შეხედე ამგენმა რა გააკეთეს, დაჭერას გააჩნია რა. 9 წლიანი მუხლით, ბიჭო, ერთი შეგინების გულისთვის შინაგან საქმეთა მინის, რა უნდა ვთქვა რა? მუშაობენ დაუნდობლად. სერიოზულად აღარ ინდობენ არავის რა. და თან დანაშაულებრივი ჯგუფი და მე რა გააკეთეს? ესე იგი, მოვლენებს რომ ვაფასებ ამას უყურებ სუფთა როგორ იცი, აი, მშრალი გონებით ვაკეთებ ამას რა. ამას აკეთებდა მარტო სააკაშვილის დაჯგუფება. ამას პირადად მიხეილ სააკაშვილი კი არ აკეთებდა. ამას ის გარემოც ვაკეთებდა, ვინც დღეს ბიძინა ივანიშვილს ემსახურება. და დიდი ალბათობით ამას აკეთებდა ის ადამიანი, ვინც შინაგან საქმეთა მინისტრია, იმიტომ რომ ხელწერა ერთი არის. როგორც მკვლელს აქვს თავისი ხელწერა, არის ესეთი ავანტყოფური ჩვევები, ისე სნაიპერს აქვს მაგალითად თავისი ხელწერა.
არ მინდა ასეთ სისასტიკეზე ვილაპარაკო ახლა ადამიანებს რო კლავენ როგორ კლავენ და რა მეთოდებით აკეთებენ ამას აი ისია ამ მკვლელს თავისი ხელწერა რა მიუტანეს ამ ბიჭს სახში და დაულაგეს იარაღები და ხა იარაღებს გააჩნია რა როგორც სიცილიურ მაფიაში ქონდათ გადაჭრილი თოფი ლუპარეტა ერქვა მაგას ლუპარი კალაშნიკოვი სად ნახეს ეს დაჟანგული კალაშნიკოვი რამოდენიმე მჭიდი იქ ნაგანი ბარაბნიანი ეს ყველაფერი თუ ჩარკვიანი შვილს ქონდა სახში შენახული თბილისში 90-იან წლებში არ იყო ამდენი იარაღები შენახული და უფრო რომ დამძიმდეს და უფრო რომ მიეცეს სახე რომ აბა ჯგუფური ძალადობა აგერ ყაჩაღები აგერ დედაატირებულები აგერ ყველაფრის მკადრები ეს იმ ჩარკვიანი შვილი არ არის თავის დროზე ბიძინა ივანიშვილს რო ხდებოდა ხელზე ეთათუნებოდა ბაბუამისი აქედან რატო არ ვიწყებთ ლაპარაკს მაშინ აი ახლა უკვე სიტუაციები შეცვლილია მისი მეორე შვილი ოპოზიციაში აღარ გვინდა აგერ ვიღაცა მანჩო გიარგობიანთან აი ეს ბიჭი გამოიჭირეთ იმიტომ რომ ვიღაცას ხელი გაარტყა თქვენაგენს და ვაუ ჩემი ავწიოთ ბაზე რა მოკლე მეხსიერების ხალხი ხართ თქვენ დედაატირებულებო თქვენ რა აი მართლა რომ დავდგეთ და განვიხილოთ ეს პროცესები რაზე დგას თქვენი მორალი რა თქვენ მორალი არ გაგაჩნიათ აი ეგ არის რა და კიდე ისა მინდა რა რო ვთქვა თქვენ გაგაჩნიათ იდეოლოგია როგორც იცი კოცური იდეოლოგია თქვენ ერთი რაღაცა გეშლებათ რა ამ კოცურ იდეოლოგიაში გამიგე თქვენ ცუდად ცდილობთ ჩაატიოთ საქართველოს რა და კოცური იდეოლოგია ეს ჩემი სამშობლო არ არის რა ეგ არის სიმართლე ეს არის სიმართლე კოცური იდეოლოგია თქვენ გინდათ მომინათლოთ ჩემ ქვეყანად ვერ მოუნათლავთ მასე მაგას აი ეს არის სიმართლე სად არის ამ თქვენ იდეოლოგიაში საჯდება დედის პატივისცემაზე გასული ვაშკაცური ბიძინა ივანიშვილის შვილი ბერას საქციელი პასტუბკა საჯდება გუშინ ღარიბაშვილის მაკაცობას რო ეძახოდა და ანტუანის და ტრიტრის რო უძახოდა დღეს ჩაჯმული ღარიბაშვილის სახელს რო არ ახსენა აღარ უნდა ახლა აღარ ურეკავს ახლა აღარ ავალებს რო ვიღაცას ჩააჯმევიონ კომენტარში ცუდი რო დაუწერა როგორია თქვენი იდეოლოგია როგორია კოცებო თქვენი იდეოლოგია აი просто გეკითხებით რა და გვიპასუხეთ როგორია თქვენი იდეოლოგია თქვენი იდეოლოგია არ გაგაჩნიათ თქვენ სინამდვილეში გაგაჩნიათ დირექტივა რომელსაც იდეოლოგიად ასახებთ ამას სახელმწიფოებრივ იდეოლოგიად ესე იგი რაც ბიძინა ივანიშვილს ჭირდება აი ის არის თქვენი იდეოლოგია და სახელმწიფოებრივი აზროვნება ბოდიშვიხტი ჯიგრებო ყველას ვერ გავცემ აქ პასუხს კომენტარები იწერება მოგვიანებით ვნახავ ამას მე ნოე ნიუსიაო ყველა სოციალურ ქსელში მე არ ვიცი მოგვიანებით გავეცნობი ამ ყველაფერს მაგრამ 1000 იდიოტი იქ რას დამიწევს სუსის პროვოკატორი ინტერნეტიდან გადმოიფურთხება ეგ ნაკლებად მაღელვებს რა უნდა იგინონ მაგენმა აბახა მაგენმა მე რო არ შემაგინონ და მლოცვენ ის გამიკვირდება მაშინ მე სარკეს ჩავიხედები და ვიტყვი რომ რაღაცა არასწორად ვცხოვრობ მაგათი გინება და ლანძღვა მე ვერაფერს ვერ დამაკლებს მაგაზე მაგ გამომუშავებული იმუნიტეტი ვიღაცა კოცი და ნაცი ახვარი რაღაცას თუ იკადრებს იქიდან არანაირად მე არ შემაწუხებს მე სხვა რაღაცა მაწუხებს სხვა რაღაცა ქვეყანაში დაკარგულია აბსოლუტურად ყველა პოტენციალი იმისი რომ აი რაღაცნაირად ბიჭო
ერთობა შეიკრას. რაღაცნაირად ძალისხმევა მოიძებნოს რა. და ეს ბოდიში და წყალში გაფუჭებული იმას საზიზღარი, ნახელისუფლარი, ნაჩათლახარი ტიპებია, ხიდაშელები. აგერ რაღაცა ანადოლიძეები, ნაუსუფაშვილი ტიპები. აი ესეთი, როგორ გითხრათ, ეხლა ავტორიტეტის არ მქონე როჟები, ჯერ ამათ აქვს ბიჭო სურვილი ქვეყანაში კიდე მოვიდნენ და ხელისუფლება შეცვალონ. აბა ჩასაფრებულები იმაში როგდის ამობზრიალდებიან ამ ვიღაცა დიდკალიბრიან იმ артиლერიას ესვრის კოცებს, ან ამერიკიდან, ან იმიდან, რა ქვია, რუსეთიდან, იქიდან ნაკლებად გგონია რუსებიდან ესროლა. აი ეს ყველაფერი ხდება. რომ იქნება მე თვითონ აღმოჩნდენი. ხო უყურებთ ამ ხალხისთვის არაფერი წმინდა არა. სააკაშვილმა იცოდა რა რუსული დაზვერვის ფულით რომ მოდიოდა ხელისუფლებაში მოდიოდა. იმისთვის პრობლემა არ აქვს. მიზანი ამართლებს საშუალებას. მაკიაველის გააზრებული თემა. აი რითი ცხოვრობენ ესენი. ეს არის. ალასანიამ რომ მოსვლისას სამხედრო პოლიცია გაყარა რა სიტყვიო რა უნდა ვთქვა რა ის სამხედრო პოლიცია ჯერ ერთი ალასანია ვინ არის რა ალასანია ტიპი წავიდა ემიდან ბიძინა ივანიშვილიდან და სამშენებლო კომპანიის ფული წაიღო რა ვსიო რა უნდა ვთქვა მაგაზე ვიღაცა გამოსირებული იმას იჭერენ რა ქვია ბურჭულაზე იჭერენ აიფონას პირველი რაც გააკეთა ამ იდიოტმა ფული რომ მოტეხა ცოლს iPhone 8 უყიდა და მივარდა და მიუტანა. რა კომენტარი უნდა გავაკეთო? ეს იდიოტია. ნამდვილი დასაჭერი აგერა ფარმაცევტის ბიზნესი ვისაც ქონდა უსუფაშოს და ხიდაშეს აგერზის და ალასანიამ რომელმაც წაიღო იმის ფული სამშენებლო კომპანიის ფული აი ეს არის. რა კომენტარი უნდა გავაკეთო იმაზე ალასანიაზე? რომელი კომენტარი, რომელი სამხედრო პოლიცია იყო ალასანიამ რო გაანთავისუფლა. ვინ იყო სამხედრო პოლიცია? შენი აზრით და შენი გაგებით რას ნიშნავს სამხედრო პოლიცია? სად იყო სამხედრო პოლიცია? რომ ვინ იყო იქ სამხედრო? შეიძლება დაგისვა ესეთი კითხვა? მშიერი რო დატოვათ შემოძმაო ოჯახები, მაგით ცალკე პრობლემა არის. და მაგას აკეთებს ყველა მინისტრი, ყველა სამინისტროში სადამდე მიდის, თავდაცვის სამინისტროში კი არა. თავდაცვის სამინისტრო და ზოგადად სამხედრო პოლიცია არის ძალიან სპეციფიური დანაყოფი რა, არ მინდა ხა ყველაფერზე გადავიდე და გადმოვიდე რა. ერთია საერთოდ უყურებდე დანაშაულს, როგორც სამართალდამცავი. და მეორეა უყურებდე დანაშაულს თვითონ სამხედრო პოლიციელი. შენ სამხედრო სისტემაში რომ მუშაობ, სამხედრო პოლიციის თავისთავად ინსპექტირებას აკეთებ, ხო? არა მარტო კრიმინალს უნდა უყურებდე, უნდა იცოდე პირველ რიგში ის უწყება, სადაც მსახურობ. უნდა იცოდე ზეპირად სამწყობრო წესდებიდან დაწყებული საომარი წესდება უნდა იცოდე შინაგანი წესდება უნდა იცოდე, რომელმა იცოდა ეს? არსებობდა ინსტიტუცია როგორც ასეთი, კი ჭირდებოდა სამხედრო პოლიცია, იმიტომ რომ იყო ეს ნატო სტანდარტში არის ესეთი რაღაცა ქვეყნებს აქვთ მაკონტროლებელი და აკეთებენ ამ ყველაფერს და იცავენ არის საჭიროა. რა ვიცი, ამათ ახლა ქონდა შექმნილი ახალაიას დროინდელი რაღაცა სისტემა, სადაც ყველა უსაქმური ვიღაცაზე მიმყურადებელი კარფურის თანამშრომელი, ახლა რა ვიცი უშიშროებაში დასაქმებენ თურმე კარფურის დაცვის თანამშრომლებს. არ ვიცი რა ვერაფერს ვერ გეტყვი. მე ერთი რაღაცა ვიცი, რომ ალასანიამდე ახალაია აკეთებდა გამოყრებს ხალხისას უპრაკონოთ და კაციშვილს არავიზე პასუხი არ მოუთხოვია რა ხიდაშელი არ აკეთებდა? რა ხიდაშელმა არ დანიშნა სამხედრო პოლიციის უფროსად უსუფაშვილის კურსელი ვიღაცა ნაბიჭვარი? შევარდნაძის დროინდელი ნაძირალა? სანაიას ძმა რო ყავდა გაგორებული. და დღემდე ამას პასუხი მოუთხოვია საკუთარი ძმა არ თხოვს, მაგას პასუხს დავინ მოუთხოვს. გულახდილად გეტყვით რა ჩვენი ქვეყანა რო არეული
ისე არ მეგულება აფრიკული ტომი. ერთმანეთში კი მიდის ბრძოლები, კაცო, საძოვრების გულისთვის და ხარების და ძროხების გულისთვის და ჭამენ და კლავენ ერთმანეთს და არის არანაირი უბედურებები ხდება სოფლიოში, მაგრამ ჩვენთან რო არის ისეთი არსად არ არის. იქაც არსებობს იმ აფრიკულ ტომში რაღაცა წესი, რაღაცა კანონი, რაღაცა მორალი აქვს, რა ვიცი, ჩვენ მორალი და კანონი არ აქვს რა. მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცამ შეგვადაროს და გვითხრას, რომ რაღაცა ის გაგვაჩნია, რა ქვია, ბაზისი, რომ ამ დონეზე არ უნდა ვიყოთ, თუნდაც განათლების კუთხით, თუნდაც შეხედულების კუთხით, თუნდაც იმის კუთხით, არა, ყველაზე დაბლა ვართ, რა, ყველაზე ფსკერზე ვართ. გამოსავალს ითხოვს ადამიანები და მე მაგაზე ვილაპარაკე რა, გამოსავალზე ვილაპარაკე. პოტენციალს ვერ უყურებ, ჩემო მეგობარო, არ ვიცი როგორ მოგმართოთ დავით JAM 23 თქვენი ნიკია ესეც, როგორ მოგმართოთ არ ვიცი. სეხნია, მე ვერ უყურებ სამწუხაროდ პოტენციალს გამოსავლის რა. მე არ მინდა ვინმე ახლა ნიჰილიზმში ჩამაგდოს, მაგრამ მე უყურებ, რასაც მე უყურებ, ეს არის შიში. ტერორი ბიძინა ივანიშვილის და უნდა კონდეს მაგას შიში და ისე სააკაშვილის თავის დროზე კონდა ამის შიში, რომ არ დაემართოთ ასადისეული მოვლენები. მაგრამ ვინ მიიყვამს ამ მოვლენებს აქამდე არ ვიცი. ერთადერთი გამოსავალი არის ძალიან ხშირი ლაპარაკი იმისი, რა მდგომარეობაშიც ვართ და ბრძოლა ამ პროპაგანდასთან, რომელსაც აკეთებს დაატირებული მანქანა ბიძინა ივანიშვილის და ეგრეთ წოდებული კოლაბორაციონისტული რეჟიმის სააკაშვილის და მისი ფსევდოოპოზიციის ხაზარაძეებზე და იმაზე საერთოდ ზედმეტია ლაპარაკი. და ამ ბრალს რო შევეხო, მაგას კიდე ქვევით შევეხებით. გამოსავალი არის ეს ეგზალტაცია ხალხის ცნობიერების და პირდაპირ ხელში აღება რევოლუციის მოხდენაა, კაცო, გამოსავალი. ერთადერთი გამოსავალი არის რევოლუციური მომენტი. საზოგადოებას აქვს აჯანყების უფლება, ეს გაეროს მონაცემებით აქვს აჯანყების უფლება. როდესაც ტოტალურ უსამართლობაში ხდება აქვს ამის უფლება. როგორ შეიძლება თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ დასრულდეს ქვეყანაში ხელისუფლება და სასამართლო დარჩეს ესეთი მოცემულობით როგორც არის? კოცი ტროლი ნეტა შიგ არ მქონდეს მე. ყოველი მესამე ბავშვი შიმშილობს სხვის ლანჩი დამალულო დედა მოწყნულო, მე მაგ კიდე შიგ. პრემიერ-მინისტრს კორუფციაზე იჭერენ, უშიშროების მინისტრს კორუფციაზე იჭერენ, მე მაგ დედა მოწყნულო კიდე შიგ. ნეტავი მე მომქონდეს მართლა შიგ და ყველაფერი იყოს გარეთ ისე აწყობილი, მე რომ მინდა. ეხლა მე როგორც მინდა ჩემი ქვეყნისთვის. და მქონდეს მე შიგ შენი თქმით. მაგრამ უბედურება რა არის, იცი? აი შიგ რო გაქვს მართლა შენ და შენაირებს, მოღალატეებს, ორი კაპიკის გულისთვის აქ რო შემოსული ხარ და იგინები რა. ეგ არის სიმართლე. ვიცი ხა მე ავდგები და ამ ნაბიჯვარს დავბლოკავ. იმიტომ რომ არარაისგან ნათქვამია არ იქნება არარაიცა. ხო? აი ეს არის რა. არა, გული კი არ მტკივა კაცო. და არ შეიძლება მტკიოდეს. ხან აი წავაწყდები ესეთ იდიოტიზმს რა. მინდა რა სიმართლის თქმა საზოგადოებამდე სიმართლის მიტანა და გამომივარდება ვიღაცა. ეს არის რა კოლაბორაციონისტული რეჟიმი. მე ბევრ მამაძაღლებთან, აგენტებთან, ვირიშვილებთან მქონია რა რაღაცა დონის შეხებები გამომდინარე ჩემი ცხოვრებიდან რა. ჩემი ხიფათით ახსავსე ცხოვრებიდან მქონია ყოფილა ეგეთი. მაგრამ ბიჭო ყველა ავა თუ კარგად რაღაცა ტიპებში მაინც ყოფილა ესა ელემენტარული შეგრძნება რაღაცის რა. არის კატეგორია, რომელიც ესე გესვრის ნარატივს რა. და ფულია გამაშაღებული. იცის რომ ამას არასწორად აკეთებს, მაგრამ ამას აკეთებს. აი რატო
ვერ უყურებ მე დღეს პოტენციალს იმისა, რომ ჩვეულებრივ საზოგადოებაში დღეს იყოს იმხელა ძალა, აი ამ ნაცების გარეშე, მათი ტელევიზიების გარეშე და ისინი თუ რამეს აკეთებენ, ეგრევე უკვე იმათი ხდები. გაგაშუქებენ მის კამერაში, всё, ესე იგი შენ იმათიანი ხარ. ამას მერე კოცები იყენებენ, ესე შემდეგ რა. სააკაშვილის ეგრეთ წოდებულ რევოლუციონერთა ჯგუფში ეწერები. ამიტომ ჭირდება, ამიტომ აკეთებიებენ იმას იქიდან. განცხადებებს იციან რა იდიოტიც არის და ამიტომ ჭირდებათ ის სასათბურე პირობებში ყავთ იქ. ხო და ეს გამოდის ახლა მაგინებს ახლა და ამაზე ახლა მე უნდა ნერვები მომეშას ფეხებზე მკიდია. მე მკიდია ეს ნეტავი ისეთი დღე გათენდეს ჩემს ცხოვრებაში რა მე ვიყო ცუდი მე ვიყო დამნაშავე მე ყველაფერს ცუდს უყურებდე და ჩემი ქვეყანა იყოს აწყობილი როგორც აგერ გერმანია, შვეიცარია, საფრანგეთია. ნეტავი მოხდეს ესეთი მე ვიყო დამნაშავე. ერთი ადამიანი ამას გადავიტან რამენაირად. თუ არ გადავიტან და ერთი რა. მაგრამ მთელი ქვეყანა რო იღუპება, მთელ ქვეყანაში ვერ უყურებ ამას ქვეყანა როგორ იღუპება და აქედან მე სიმართლის მთქმელი კაცი ვარ საშიშროება. მე არ მიკვირს არაფერი კაცო არც გამიკვირდება არაფერი კოცებს თავის დროზე იმისი პოტენციალი რო ქონოდათ, პროპონირება ქონოდათ ჩემთან, ხო? რა თქმა უნდა მე დღეს არ ვიქნებოდი, რატო ვიქნებოდი უცხოეთში გადახვეწილი და რატო მექნებოდა ეს სტატუსი რაც ამაქვს და რატო ვიქნებოდი ამ მდგომარეობაში ვიქნებოდი ჩემ ქვეყანაში, მეყოლებოდა ჩემი ჯგუფი, ჩემი თანამოაზრეები მეყოლებოდა, მექნებოდა ოპონირება, ჯანსაღი, შეიქნებოდა ოპოზიციური რკალი და ვიქნებოდით ჯანსაღ ოპონირებაში, ხო? არა. გესმით თქვენ არა და არა. კოცებს ეს არ უნდათ. კოცებს უნდათ მარტო ნაცები. კოცებს უნდათ მარტო ხაზარაძე. რატო? აი მე ფულის ტომარა, დავай ბახ, მოხდა გვერდში მილიონი გააგდო ერთმა. აი ბრახ მეორეს მოხდა მეორე მილიონი გააგდო გვერდიდან. შუბლაძე. რა პრობლემა არის მაგის დედავადირე. აი ესეთი ტიპები აწყობთ. ვინც არ უნდათ ჩასვამენ პატარა ხანი ციხეში მოაღებენ, აგებენ სიხის სუნს დაგემოს, მე ისე გამოუშვებენ. სახელმწიფო გადატრიალებისთვის 6 თვით იჭერენ ხალხს. მე ასეთი არაფერი არ მინახია რა. მუხლები ცოცხლე. შემოიღეს ქვეყნის ხალატი, სამშობლოს ხალატი, ამის დაცემა, იმის დამხობა, საადნახულობენ ასეთ იდეალისტურ კოცები რო აკეთებენ და კოცები რო ქმნიან და კოცები რო ათახსირებენ საერთოდ სახელმწიფოს ლანდს ის ჭრილი ხო არ არის ისეთი არსად ხდება. მისალმება შეიძლება ყველა იმ ადამიანისთვის ვინც ბედავს რა სიმართლე ილაპარაკოს და ვისაც შერჩა იმის კაცობა სიმართლე ილაპარაკოს რა. მისალმება შეიძლება მხოლოდ ასეთი ადამიანებისთვის. კოცებს ჭირდებათ ჩვენი ქვეყანა გასაყიდად. კოცებს დიდი მოღალატეები დღეს მე ქვეყანაში არ მეგულება რა. და კოცები არ არიან ის ვირთხები და ისეთი დებილები არ არიან განვითარებით, როგორც აგერ ახლა მე ბიძინა ივანიშვილის თემაზე რო დაატრიალეს, მიუტანე სააკაშვილის ფული აიღო და მე გაუკეთეს ისა. ტრანდალეტი. არა. იქ ვინ ზის სვიგენის პატრონი იმანიცის სისასტიკის ძალა ის ახლა რო აგინებენ ბადრი პატარკაციშვილს ვერ იტანე ბადრი პატარკაციშვილის დედაც არ და ქართველიერი ზარცვა თუ რა უყვარდა ქართველიერი ნამეტანი მაგას ჩვეულებრივი ერთი ნაძირალა იყო კეზერაშვილების და იმის და ერთი გამოვიდნენ და მოგვიყვნენ ივანიშვილებმა და სააკაშვილებმა ერთად როგორ დაგეგმეს კიდე ერთი კონკურენტის ჩაძაღლების ოპერაცია იმაში სადაც მოკალეს სიმართლე ვთქვათ კაცო სიმართლე ვთქვათ ქართველიერი იმსახურებს სიმართლეს ვინ იბრძვის ქვეყნისთვის ვინ იბრძვის და როგორ იბრძვის უნდა ვიცოდეთ და მე მივიღებთ მაგ გადაწყვეტილებას ჩვენ ჩვეულებრივი ადამიანები ყველა შემთხვევაში რომ მალავთ ამ სიმართლეს
ყველა შემთხვევაში რომ ფარავთ ამ სიმართლეს. ეგ არის. მე მაგალითად დიდი ხნის მანძილზე აი ამათთან გავწყვიტი აბსოლუტურად ნებისმიერ მიმართულებაზე ან საჯარო წესით ან იმით რჩევის მიცემა. ვის უნდა მიცერჩევებს. ეხლა გაიფურჩქნა თემა 6 მილიარდის თურმე არაბები გაგვაშენებენ საქართველოში და ეხლა გაუჩნდათ ნაცებს ამაზე პროტესტი და რუსებს რო აძლევდნენ იმას ქართულ ენერგეტიკას მაშინ ამაზე პროტესტი არ გონია. ჩერჩევითია ეს ყველაფერი რა. არ ვიცი ახლა აქ მთელი ქვედანაყოფია. ნეტა ბიჭო, ამდენი ქვედანაყოფი აქ რო არის ბიძინა ივანიშვილის და სააკაშვილის დასაცავად იმ 2008-ში მენახა ქვეყნისთვის გულანთებულიავე. ყველა დედის უკანალში რო იყავი ჩემს დროს. ომი იყო ქვეყანაში, ქვეყანას არ უდექით გვერდზე. საჭირო სათქმელია, ქვეყანას არ უდგიხართ გვერდზე. აბა მეტი რაფორმით უნდა მოხდეს თანაზიარება შენი სახელმწიფოს მიმართ, ხო? არ მესმის. ყველა რაღაცა ლაიარ, ოღონ ჩემი პონტი იყოს, ოღონ ჩემ იმაში რა ქვია, ზაბორის შიგნით ყველაფერი დაწყნარებულად იყოს, ოღონ მე არ მშიოდეს. ქვეყანა თუ გინდა აქცეულა მაგის დედაც. მე უკვირთ მე რაღაცა ისეთები რო არ დაჯდება და ისეთები რო არ მოხდება. საზოგადოება როგორ ცხოვრობს, იცი? აი მოლანდებით მირაჟებში ცხოვრობს, სადაც პოლიტიკურ კინოფირზე გადის ხანდახან კორუფციის შემცველი რაღაცეები, ამის შემცველი რაღაცეები, როგორ ჭირდება რა ამ პოლიტიკურ ორგანიზმს მოქმედება. ხან პრემიერს იჭერენ, ხან უშიშროების მინისტრს იჭერენ, ხან იმას იჭერენ, ვიღაცის ძმას იჭერენ, ვიღაცის ბიძაშვილს იჭერენ. სადამდე წავა ეს დაჭერე ერთი ახლა ჩემ შვილს ხო არ დავიჭერო, კუც ხო არ მოვჭრიო, ისევ შენო ქართული მასი როა იგავში სულხან საბაურბელიანის ჭკვიანი კაცი იყო. დაჯდება ახლა და გვეტყვის ბიძინა არაკებს. რა იქნება შემდეგ? კაი არაფერი არ იქნება, მინდა გაგაფრთხილოთ, კიდე დაჭერები, კიდე დაგეგმილი აქვთ. და მოგივათ ეგი თქვენ ბევრს კარზე. მოგივათ ეს. და ეგ იქნება თქვენი სიჩუმის შედეგი. აი ყველა თავის გადაწყვეტილებას იღებს. მაშინ ჩემი ოჯახის წევრებს რო იჭერდნენ დაწყებული კომუნისტების დროიდან დამთავრებული აგერა. ჩემი ძმა მან არ დაიჭირა, რა ქვია, პოლიციამ იმის გულისთვის, რომ თქვა დავით გარეჯს ნოყიდითო. იმის გულისთვის, რომ და არ მინდა ახლა კიდე პირადულ ამბებს წავყვე, მაგრამ რავი, გამახსენეთ ერთი რა, შეიძლება ეს მოვლენები, რომ აი ვიღაც ახლა დღეს რომ წამოსულია ფეხზე და იგინება ცუდად, თვითონ ეკეთებიოს იმაზე მეტი და ამოიღოს ხმა კაცო, ხო, თურმე სიმართლის ლაპარაკი მარტო ლაყაფი ყოფილა. მოდი ერთი ილაყბეთ მაშინ სიმართლე თუ გაქვთ ბიძია ტრაკი. ჩაწერეთ ის რა ქვია, ასე ვიდეოები და ილაყბეთ. ხო გაქვთ ტრაკი მაგის. გააკეთეთ და დავინახავ ერთი ლაყაფის მერე, ორი ლაყაფის მერე, რამდენად ილაყბებთ და გეყოფათ მაგის კაცობა, ილაყბოთ 1001, 1002, 1003. ილაპარაკოთ თქვენი ერის რეალურ განსაცდელზე. აბა შევხედავ, ერთი ხომ მარტივია გააკეთე. შენ არ გამოგდის, ვიცი, კაცის საქმე არ არის თურმე ბევრი ჭორიკნობა ყოფილა თურმე სიმართლის ლაპარაკი, გამიგე? ჭორიკნობა, აბა რა არის ვაჟკაცობა, პრემიერ-მინისტრო ყოფნა და ისა რა ქვია, პირველი კაცის შვილის ცუდის მთქმელის კომენტარების მწერლის დაშინება არის? დიდი პრეამბულა კი გამოვიდა, მაგრამ გამოვიდა. კორუფციის კეთება არის? მაგარი საქმე? კიდე შეიძლება ბევრი შედარება გავაკეთო, მაგრამ არ მინდა ეს ბელეტრისტური რაღაცები. სიმართლეს ვამბობ რა. ძიმე სიმართლეს ვამბობ და ახლა ვინმეს არ სიამოვნებს, აგერა გამოიქანეთ რა, ვისაც სიმართლე არ გსიამოვნებს. მე ვლაპარაკობ. თქვენ მოусმეთ, თქვენ გადართეთ გვერდზე ნანუკა შოუს უყურეთ. ბაბი კირკიტაძეს უყურეთ. ნუცა ბოზალაძეს უყურეთ. რომელმაც 60,000 ერთ კონცერტში აიღო რა გააქნია ამ ტრაკი.
კოცნუცა ბუზალაძეს ამერიკაში ცხოვრობს რა ამერიკელი მიმართულების არის მაგრამ კოცია აი როგორი საზოგადოება შევქმენით რა იქეთან იქეთ უფრო მაგრები არიან თამრიკოა ჭოხონელიძე ადრე მოწმუნე იყო სანამ საპატრიარქო უხდიდა რა უხრათ მაყუც მაგრამ მე თურმე არატრადიციული წყვილების ქორწინებას მიესალმება გალობელი ქალი და მე უკვე ეს აღარ მოეწონა საპატრიარქოს და გამოუშვეს და მე უკვე დადგა და გალანძღა საპატრიარქო იმიტომ რომ სანამ ამ განცხადებას გააკეთებდა მანამდე უკვე ახალი სოსკა ქონდა პირში ჩადებული და იკვებებოდა ასე აბა ესენი აღარ ზურგით კი არ მუშაობენ ეგენი ტრაკებით მუშაობენ და პირებით მუშაობენ ხან მღერიან ხან გალობენ ხან ბოზობენ ზურგით მუშაობს ქართველი ერი და ქართველი ხალხი ეს საზოგადოებაზე მელაპარაკეთ სადა საზოგადოება არ არის რისგან შედგება ჩვენი საზოგადოება ვიღაცამ რომ წავიდა და რაღაცა იმაში რა ქვია ესპანეთში, საფრანგეთში, გერმანიაში ფეხბურთი რო ითამაშა თუ ითამაშა ვიძია და გაართო იმ რომელიმე წარმატებული ქვეყნის მაყურებელი იმაში გადაუხადეს მაგრამ იმნაირ ტიპს რომელიც იქ ხალხს ართობს და უხდიან და ბევრს უხდიან სხვათა შორის ხო და მის აზროვნებას ის საზოგადოება არასოდეს არ მიიღებს თავის პოლიტიკურ ცხოვრებაში. აბა დაიწყოს რომელიმე კოცმა შტანგისტი იყოს, ფეხბურთელი იყოს, არ მინდა ხა პერსონალურად გაყო, გინდა კვარაფსელიები იყოს, გინდა ის იყოს, რა ქვია, ტალახაძეები იყოს და ესენი იყოს და დაიწყოს, სადაც თამაშობენ იმათი ქვეყნის პოლიტიკურ იმაზე, რა ქვია, კანდარებზე ჯდომა, კონცეპტთან როზიან და პრავება იმათი ნაბოზრობების, ნებისმიერის. და რა მოხდება შეხედავთ. ჩვენ იდეალური სახელმწიფო გვაქვს. ჩვენ იმნაირი სახელმწიფო გვაქვს, დემოკრატიაც გააოცა ბიზინამ. აგერ იმაში რა ქვია, ციხეში ზის კაცი, პრეზიდენტი და იქიდან Facebook პოსტებს აკეთებს და იქიდან შეუძლია გადატრიალება გააკეთოს კაცს. აგერ ამ ქვეყანაში ზის საფრანგეთში ერთი პრეზიდენტად ყოფი პირი ციხეში. რავი ის ვერ წერს იქიდან სარკოზი იმას რა ქვია პოლიტიკურ ბლოგებს არა ვერ აკეთებს რატო დემოკრატია მუშაობს ცუდად კიდევ ერთხელ გისვამ და შეკითხოს და გამეცით პასუხი კაცო ქვეყანაში ციხეს თავისი ადგილი არ აქვს პრეზიდენტის თავისი ადგილი არ აქვს პოლიციის თავისი ადგილი არ აქვს მოქალაქის თავისი ადგილი არ აქვს არაფერს თავისი ადგილი არ აქვს ეს არა ქვეყანა ეს ტუალეტი და სამწუხაროდ ეს ტუალეტი არის ჩემი სამშობლო ჩემი სამშობლო და გახადეს ტუალეტი სადაც არ არის საზოგადოება იქ არის ნაგვის ბუნკერი ამას გორძნობს ნებისმიერი ჯარისკაცი რომელიც ქვეყანას ემსახურა სიცოცხლე დადო და ინვალიდდა და ლუკმაპურის ფული არ აქვს დღეს კურნალობის ფული არ აქვს დღეს ეს არის სიმართლე და რო უყურებს ასეთი დაქცეული საზოგადოება სადაც ნამუშევარ ადამიანს აგო მე რა ვიცი ძმა მე რა ვიცი რო უყურებ პენსიონერს პენსიაში გასვლა უხარია აქ უცხოეთში იცის რომ ძალიან ბევრი თავისუფალი დრო უნდა კონდეს იმის შესაძლებლობა რომ აი იმ ფულით იმოგზაუროს გაერთოს თავისი ჰობები აასრულოს ყოველდღიურად დატკბეს ცხოვრებით და გადაეცეს მე სიკვდილის ხელს როგორც არის ეს ადამიანის ფიზიოლოგიური ცხოვრების კანონი ბუნების კანონი რომელსაც ვერავინ ვერასდროს ვერ ცვლის სადაც არ უნდა იცხოვროს ჩვენთან ტირიან რაც როგორ შეიძლება იყოს წარმატებული ქვეყანა სადაც 200 ლარიანი პენსიონერი ყავს და სახალხო დამცველს აქვს 15000 ლარი ხელფასი არ ვიცი მე ამიხსენით მე ეს არ მესმის რაში ჭირდება ისეთ საზოგადოებას სახალხო დამცველი რომლის პენსიონერსაც 200 ლარი აქვს თუ 250 პენსია და სახალხო დამცველს 15000 ლარი რაში ჭირდება ესეთი სახალხო დამცველი რაში ჭირდება ესეთი აპარატი რომელიც თითქოს და რაღაცას ინახავს
საზოგადოებრივ სიმშვიდეს. როგორ უნდა დაინახოს ასეთმა ელემენტმა საზოგადოების მხარე გასაცავად. всё, იქ უკვე თავშივე იდეოლოგია მკვდარია. თუ რამე წმინდა შეიძლება არსებობდეს, უკვე მკვდარია. თქვენ გაგიმარჯვეთ ფიზიკო ღმერთმა რა. ვისაც გგონიათ რომ საერთოდ სახელმწიფოში ცხოვრობთ რა და საქართველოში სახელმწიფო არის. და ნებისმიერი სტრუქტურას ვებრძვით და სისტემა უნდა დაინგრეს. მე დებილები არიან ეს დედაატირებულები რა. სისტემა კი არ უნდა დაინგრეს. თქვენ შეუბელძაღლებო, სისტემა უნდა შეიქმნეს. სისტემა უნდა შეიქმნეს ზუსტად. თქვენ არ გესმით მაგი? უსისტემობა რას იწვევს? უსისტემობა იწვევს იმას, რაც გჭირთ. ზუსტად ამას იწვევს უსისტემობა. ძლიერი სისტემის არსებობა ქვეყანაში ქმნის სახელმწიფოს. კი, როდესაც ქვეყანაში ნებისმიერი ელემენტი მუშაობს იმისთვის, რომ იდეალიზირებული იყოს სახელმწიფოს სისტემა, აი მაშინ არის წარმატებული საზოგადოებაც. სახელმწიფო და საზოგადოება. სწორი გათვლა როცა არის გაკეთებული, ვერ ახსნი ახლა მე სახელმწიფო აქ ზოგისთვის როგორ შენდება, მაგრამ წესიერ ქვეყანაში უნდა იყოს აღმასრულებითი ხელისუფლება, ძალისმიერი ხელისუფლება და კანონმდებლობრივი ხელისუფლება. ჩვენ ქვეყანაში არსებობს მარტო ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება, რომელიც არის ძალაუფლება. ეს არ არის სისტემა. ესაა დანაშაულებრივი კლანი. მაფია. всё? და ნუ აურებთ ამას ერთმანეთში რა, დანაშაულებრივ სისტემას თქვენი გაგებით სისტემა რო ქვია, მაგას ქვია კლანი და ანკლავი. და სწორად დაარქვით ყველაფერს თავიანთი სახელები. ნუ აურებთ მაგას რა. ვიღაცისთვის შეიძლება მნიშვნელობა არ აქვს ამას, მაგრამ ასია რა, იმას რა ქვია, თინიკოს რო დაუძახებ გიორგუნას. ხო, შემდეგ ის ფუნქცია დაკარგული რაღაცეები არ ქმნის შედეგს. და მოდის რაღაც არაბუნებრივ რაღაცეებში ვიჯდებით. ყველაფერს დავარქვა თავის სახელი, სისტემა, კლანს კლანი, კორუფციას კორუფცია, ნეპოტიზმს ნეპოტიზმი. დავარქვა და გავბედოთ რა, ყველაფერს რო უწოდოთ თავის სახელები და ხვალინდელი დღე შეიძლება იყოს სხვანაირი. ჩვენ თუ ასე ვერ მოვერიეთ რა და არ ვისწავლეთ რა, სიმართლის ლაპარაკი ჩვენ ქართველებმა უნდა ვისწავლოთ სიმართლის ლაპარაკი. უნდა ვისწავლოთ სიმართლის ლაპარაკი. ეს არის ჩვენი ვალდებულება ვისწავლოთ სიმართლის ლაპარაკი. ჩვენ დაგვავიწყეს სიმართლის ლაპარაკი. სიმართლის მხარდაჭერა დაგვავიწყეს. შემოათრევენ აგერ ახლა გაყიდიან ქართულ მიწებს, შე როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა რა, ეგეთი რაღაცა, აი შეხედე ჩაიდევით ბიჭო თავში მაგის დედა მიწა შენია ქართველი კაცის. კი, ბევრი რამეა შენი გართმევენ, მაგრამ როგორ შეიძლება სახელმწიფო მიწაზე სახელმწიფომ გააკეთოს გეგმა, საზოგადოებას უნდა ემსახურებოდეს ის და ჩვენ ერთს ხო? და ის გაასაიდუმლოს. აი ვიღაცა კიდე იუზერი 41 20 99 71 61 ლაპარაკი ყველა მიცის, გაგება არავის გინდათ. მე ეს მოილაპარაკე შენ. აი გამოდი და ილაპარაკე. ოღონდ ჯერ შენ სახელი დაერქვი და მე ილაპარაკე. ხო და რას ლაპარაკობ რა? სახელმწიფო საიდუმლოს დღე ისი არ ინახავენ, როგორც ინახავენ ამ არაბებთან დადებულ ხელშეკრულებას. სახელმწიფოს ისი არ უფრთხილდებიან დღეს და სახელმწიფოს საიდუმლოებას ძალიან ბევრი შემიძლია ამაზე ვილაპარაკო რა. და კონკრეტული ფაქტებით შემიძლია გელაპარაკოთ. აი ისე გავრცელდა მაგალითად ისე გავრცელეს
აი ჯარისკაცების, პოლიციელების, სპეცმომსახურეების პირადი მონაცემები. დღემდე ამაზე კაცი არ არის დაჭერილი, მაგრამ ყველამ იცის ვინ გააკეთა ეს დანაშაული. ეს დანაშაული გააკეთა ქოცების მიერ ამერიკაში გაცილებულმა ურია შაიშმელაშვილმა, ადგილზე გააკეთა მისმა ნათესავმა გიორგი შაიშმელაშვილმა, გიორგი მოლოდინმა. ეს ყველაფერი აი ამ ხალხმა გააკეთა, გამოიტანეს, გაავრცელეს სახელმწიფო საიდუმლოება და აანახეს უცხო ქვეყნის სპეცსამსახურს, რომ ყავს ეს ძალოვანი უწყებები, მათ დემოგრაფიული მონაცემები, ტელეფონები, მათი ოჯახის წევრების რაოდენობა, მისამართები და ასე შემდეგ, უთხრეს ყველაფერი უთხრეს. და всё დამთავრდა ეს თემა, დაიხურა კაცშვილი ამაზე არა, ბრალიც არ არავის წარდგენილი, რა მოხდა, მე დედავატირე რა. პრობლემა არა და აბა მიდი და მოითხოვე ეს გეგმა რომელიც უნდა აშენდეს არაბების იმას უვლიან სახელმწიფო საიდუმლოებზე მეტად იქნება და ვინმე არ ჩაუშალოს ის გეგმა კალაძემ რომ მილიონები არ დაკარგოს იქ ივანიშვილზე დიდად არ არის მეტად არის კიდე დაინტერესებული რომ სამშენებლო ბიზნესში სერიოზული წვლილი უდევს და წილი უდევს ეგა სიმართლე აბა გაბედე და ილაპარაკე სიმართლე აბა გაბედე და მიდი მიუახლოვდი სიმართლეს როგორ ამოხდება რამდენი ხანძარი იყო მარტო თბილისში დათვალეთ რა დეცკიმირი დაიწვა დეცკიმირის ყოფილი ტერიტორია დიდუბის ბაზარი დაიწვა იქ ქვევით დაიწვა ბიჭო რა მაგრად მახსენებს ეს ყველაფერი ეს მეთოდიკა რა ცეცხლი ყველაფერს წმენ ცეცხლით წმენდა ნერონის ანტიკური ნერონის მთელი რომი რო გადაწოდა ქრისტიანებს დააბრალა მე ახალი იდეები რო ქონდა იქ აშენე ვინ აკეთებს ამას აკეთებს კალაძე ბიძინა ივანიშვილი დღეს ახლა ქვეყნის გადაწვა კი რა გაგებით შემოიყვანენ არაბებს და ადამიანი ვინც ხმას ამიღებს დაწვავენ უტირებენ ყოფოს შენობა რა გადასაწვავი ახლა მაგრამ შენ დაგწვავენ თუ ხმას ამოიღებ რა პრობლემა არის ცეცხლი ანადგურებს ყველაფერს. ეგრეა. მე გამოვჩდი ვილაპარაკე სიმართლე. ჩემი ვალი მოვიხადე. გარკვეული დროის მერე კიდე გამოვალ, კიდე ვილაპარაკებ, კიდე გავაკეთებ ანალიზს, კიდე მივაწვდი საზოგადოებას სწორი ინფორმაციას. სალაპარაკო და ინფორმაცია ბევრი მაქვს. ამის დრო არის საჭირო ინფორმაციის მიწოდება უნდა შეგეძლოს. დროს აქ თავისი ფაქტორი. ინფორმაციაზე მოქმედებს კი ესეთი რაღაც. ამიტომ გულახდილად გეტყვით მე არა გამიკვირდება ჩვენი ქვეყნის ძიმე მდგომარეობა თუ დამძიმდება რა თქმა უნდა არ გამიკვირდება მაგრამ აი ეს გარემოებები რაც მომყევი და რაც ვილაპარაკე რა თქმა უნდა უმთავრეს როლს ითამაშებს თვითონ გინდა ეკონომიკური გინდა სამართლებრივი მდგომარეობის კუთხით ჩვენს საზოგადოებაზე რა ეს უნდა მეთქო მე მივესალმები ნებისმიერი ფორმით რევოლუციას კიდე რა ემაზე მძიმეს არ მოიტანს რევოლუცია ჩვენს ქვეყანაში როგორიც არის მდგომარეობა მე მივესალმები მაგას საფრანგეთში 21 თუ 22 რევოლუცია მოხდა გაჯანსაღება ნებისმიერ კი ხდებოდა რევოლუცია არ მოწონდა და ხდებდნენ მეორე რევოლუციას მესამე რევოლუციას მეოთხე რევოლუციას მეხუთე რევოლუციას საბოლოო ჯამში რაფინირება გააკეთა ამან პოლიტიკური პროცესების უნდა შეგეძლოს რა პროცესების სწორი აღქმა და დანახვა უნდა შეგეძლოს მე არ მეშინია ამისი თუ ქვეყანაში მოხდება კიდე ერთი რევოლუცია რა გულახდილად ვილაპარაკე შევარდნაძის ეპოქაზე ხო უკეთესი იყო რა თავიდან რაც გააკეთა სააკაშვილმა რომ მოვიდა რევოლუციით. თუმცა საკითხავია რომ გადაბარებით თუ რევოლუციით, მაგრამ წაიბილცა სააკაშვილი, აბა ქონოდა იმის ტრაკიკი მოგვეხტინა კიდე რევოლუცია. დარწმუნებული ვარ იმაზე უკეთესი იქნებოდა რასაც სააკაშვილი აკეთებდა. წაიბილწებოდა კიდე რევოლუცია. ეს მიიყვანს რევოლუცია საზოგადოების ცნობიერებას იმ დონის ევოლუციამდე და არა უკვე რევოლუციამდე. რომ ხელისუფლებას ეშინოდეს საზოგადოების
და როდესაც ნებისმიერ ხელისუფლებას ეშინია მისი დამკვეთი საზოგადოების, ის არასოდეს არ იქცევა და არ აკეთებს იმას, რაც ანტიბუნებრივია იმ საზოგადოებისთვის და იმ სოციუმისთვის, რომელი ხელისუფლებასაც ის წარმოადგენს. ძალიან მარტივი მოცემულობა. აი ამ აზრზე ვარ მე. აზრები ბევრი მაქვს, მაგრამ მაგინებელი და მლანძღოლის ბევრი მყავს, რომელზეც როგორც გითხარით, მე უკვე იმუნიტეტი გამომუშავებული მაქვს. გისურვებთ წარმატებებს, გამძლეობას გისურვებთ და უნარს გისურვებთ ამდენი უსამართლობის ატანის ჩემ თანამემამულეებს. მე ქართველი ვარ, სისხლით, ხორცით, საქმით და მე ჩემი ერისთვის ვიბრძვი. იმ ფორმაში, რა ფორმაშიც ვიმყოფები მე.